აპრილი ეს ხუთი ქრისტიანული ტრაგედია, რომელიც ყველას კარგად გვახსოვს. ნაწილს როგორც მოვლენების უშუალო მონაწილეს ან მომსწრეს, ნაწილს კი ძირითადად ახალგაზრდა თაობას ვიდეო კადრებითა და ფოტოებით, კადრებით, რომელიც წლების შემდეგაც ძალიან მძიმე და ემოციურია. Ერთ-ერთი, ვინც 9 აპრილის სისხლიანი დარბევის დროს რუსთაველის გამზირზე კამერით მუშაობდა და ვისი გადაღებული მასალა შემდეგ თითქმის მთელმა მსოფლიომ ნახა, გოგა ხაინდრავა. Ის ჩემი გადაცემის სტუმარია, გოგა. Aprilie, vi s-a obrăbdat. Mie mi-a dat istoria de aici, pos, Didi Ivliane Haindravas, ambiții. Mi-a dat un taubași, un zgoarși, un taubiș, un aromat genelză, și zice, bă, calke, istoria mea, cu taubiș, tavat, s-a interesat. Ce mi-a babua Ivliane Haindrava, taiba de Le Haindravoși, este aici, ni s-a guareul sopeli. Mașin განათლებას პირველად განათლება სახში ღებულობდნენ, სახში მიიღო განათლება და მერე ქუთაისში წავიდა სასწავლებლად. Და 17 წლის ასაკში პირველივე რაც გააკეთა სასწავლებლად ჩასულმა კაცმა ნაციონალისტურ ორგანიზაციაში ამოყო თავი, ალბათ არ ამოყო, შევიდა. Ეს იყო ჯგუფი, რომელიც იბრძოდა საქართველოს დამოუკიდებლობისთვის, თუმცა მაშინ ეს დამოუკიდებლობა ძალიან ილუზორული იყო, რუსეთის იმპერიის ხელში ვიყავით. Da, am ჯგუფმა მოახდინა ტერორისტული აქტი, რის შედეგადაც სიცოცხლეს გამოასალმეს ქუთაისის გენერალ-გუბერნატორი. Ექვსი კაცი იყვნენ ამ ჯგუფში, ოთხი იყო სრულწლოვანი და ბაბუა იყო პატარა, ამიტომ ბოლო დააყენეს, ყველას ის ხელში ბომბი ასაფეთქებელი ეჭირა და მესამემ ააფეთქა, ოთხი კაცი დახვრიტეს და ორ კაცს მიუსაჯეს 25 წელი კატორღა. Da, baba, ce mi pehit ჩავიდა საქართველოდან სახალინზე. Წელიწად ნახევარი მიდიოდა და მე 14 წელიწადი კატორღა მოიხადა სახალინზე, სხვათა შორის იმ ოსტროგში იყო, სადაც ჩეხოვი იყო ექიმად, მაშინ ჯერ ჩეხოვი ცნობილი დრამატურგი არ იყო, ჯერ თავის პროფესიით მუშაობდა, ის პროფესიით ექიმი იყო. Mere țigni dați era, scoat ciori sahalin zeda, medzalin curat grebit ram din germa, maxakit hulida, caucasel, bzet la paracops, da, nu ai pirda pircunov de icro, romeli rața alba. Icnevoza. Aboa ce mi-a dat opilicot, calkeci gupa, schovrub nenod, zalin tau se buri, cesikonda, tot asta, tot ketilat moi xenev, sminda githra. Șem de tot hmetic li smere, gan tau suple, sogond rusetis imperiis teritoriaze, schovrubi suple bar, conda, da, gasahles. Amitom pehit Sakhalinidan, nu გარკვეული გზით ჩავიდა ჩინეთში. Harbini იყო ესეთი ქალაქი, სადაც ძალიან ბევრი რუსეთის იმპერიიდან ზოგი სხვადასხვა მიზეზის გამო წამოსული, გამოქცეული, გარიდებული რეპრესიებს ადამიანები ცხოვრობდნენ, ქართველები ცხოვრობდნენ ძალიან ბევრი. Ბაბუა დასახლდა Harbinში. Ik მოიყვანა მეუღლე პოლონელი ქალი, ჩემი ბებია. Მე დაარსა საქართველოს საზოგადოება და ამ საზოგადოების თავმჯდომარე იყო 25 წელიწადი. Იქ გაჩნდა მამა. Იქ გაჩნდა მამაც, ბიძაც და მამიდაც. Საკმაოდ დიდი წრე იყო ქართველების, სერიოზული დიასპორა იყო ქართული. Ბევრი მე ამერიკაში დაფუძნდა, ზოგი შვეიცარიაში ცხოვრობდა, ზოგი ავსტრალიაში ცხოვრობდა, საფრანგეთში ჩავიდა ნაწილი, უდიდესი ნაწილი ქართველების მაინც საქართველოში დაბრუნდა, მაშინდელ საბჭოთა კავშირში და პრაქტიკულად ყველა მციმბირში ამოყვეს თავი ისე როგორც მამა ჩემო. Mama's istoria როგორ არის? Mama 49 წელში ჩამოვიდა საქართველოში, 49 წლის ბოლოს უпроსტორე დაბრუნდა. Საქართველოში მოდიოდა, მაგრამ თავი საბჭოთა კავშირში ამოყო. Mama რო დაბრუნდა ძალიან სწრაფა 9 თვეში და პატიმრეს. Მიზეზი? Მიზეზი როგორც ყველა პირველი იყო სამშობლოს ღალატი, ამ მუხლით გაასამართლეს, დასაწყისი მიუსაჯეს. Დახვრეტა მერე Moscovში, ასე ვთქვათ, ეს საქმე 25 წელი, მე 10 წელი ჩამოუკლეს. Წელიწად ნახევარი იჯდა უშიშროების ციხეში, სხვა შორის მარტო საკანში და მე ვიჯექი მე ზუსტად იმავე ციხეში, ოღონდ გვერდზე საკანში.
mama ce mi-a 21 საკან 21 საკანში ისდა მე 19-ში იგივე შენობაში თბილისში შემდეგ ესე იგი ციმბირში მოუწია გააგზავნეს ციმბირში მე დედამ ჩააკითხა ჩემი ძმა იყო საერთოდ ჩემი ძმა რო დაიბადა დეჩემი 7 თვის ორსული იყო მამა ჩემი რო დააპატიმრეს და თითქმის წელიწადი მამა ჩემი არიცოდა არ უთხრეს ვინ გაუჩნდა ბიჭი თუ გოგო და ჩემ უფრო ძმას ივლიანეს 4 წელიწად ნახევარი მოუწია ციმბირში ცხოვრებამ და მე უნდა გავჩენილიყავი და მამას არ უნდოდა რომ მე გავჩენილიყავი ყაზახეთში გადასახლებაში როგორც პატიმრის შვილი და დედა ჩემი გამოუშვა და დედა ჩამოვიდა თბილისში 1 ივლისს და 7 ივლისს მედავებადა. დედაზე მინდა მომიყვეთ. დედა თბილისში დაიბადა. მამა რუსი ყავდა, ბაბუა ჩემი რუსული წარმოშობის კაცი იყო. ბებია ჩემი იყო რაჭველი, სხიტლაძის ქალი. მაგრამ ბაქოში სწავლობდა, იქ გაიცნეს ერთმანეთი. იქ დაქორწინდნენ, ამიტომ რაღაცა პერიოდი დედა ჩემი ბაქოში ცხოვრობდა. მერე დაბრუნდა თბილისში, სკოლა თბილისში დაამთავრა და კალათბურთს თამაშობდა, კაი სპორტსმენი იყო, ძალიან კალათბურთს თამაშობდა საქართველოს ნაკრებში და მამა ჩემი იყო დიდი ენთუზიასტი და დიდი მოყვარული სპორტის და კალათბურთის და აი კალათბურთის დროს თამაშის დროს შეარჩია დედა ჩემი და ამის შემდეგ მოხდა მეტი შეუღლება. Თქვენ ხართ სამი, ორი ძმა და ერთი და, რომელიც არასდროს არ ჩანს ტელეეკრანებზე, მაგრამ ასე თქვა. Მაგრამ მთავარი ფიგურა იყო ყოველთვის დაახლოებით 10 წლიდან ჩემი და იყო მთავარი ფიგურა ჩვენ ოჯახში, იმიტომ რომ ძალიან ყველანი ძალიან ხაცს უწევდით და მისი აზრი რაღაცა ბავშვობიდან პატარა ის უმცროსია, ხო? კი, მაგრამ ჩვენ ჩემზე 10 წლით უმცროსია, ჩემ ძმაზე 14 წლით, ჩემი ძმა. Და ამის მიუხედავად მას მიუხედავად ამისა, სადღაც 10 წლის მერე ძალიან ავტორიტეტული ოჯახის წევრი იყო და დღემდე ასეა, მინდა გითხრათ. გოგა, მომიყევი პირველ სკოლასთან დაკავშირებით ჩვენი ისტორიები, ჩვენმა მაყურებელმა უკვე მცირე ეპიზოდი მოისმინა ხათუნა კოტრიგაძესთან დაკავშირებით, ძალიან რეზონანსული გადაცემა იყო. და არის ასეთი ამბავი, როგორც ყვებიან ივლიანე და პრინციპში არც არის ძნელი დასაჯერებელი, ბატონი ივლიანე იყო ძალიან ისეთი მოწესრიგებული, რაღაცა და შენ იყავი, ასე თქვა, მოუწესრიგებელი. Და მაშინ იყო ორი გზა, ანუ და შემოკლედ არც კომკავშირში გაწევრიანებულ ხარ, არც პიონერი ყოფილ ხარ და როგორ გაგეთქვით სურათი მაქვს სახში, სადაც გადაღებულია მთელი ჩემი კლასი, ეს არის ის დღე, როდესაც ყველანი მიიღეს, როგორც მე მახსოვს რა, ეგ ყოველ შემთხვევაში გადმოცემით ესეა. ყველა თეთ პერანგებში დგანან და ყელსახოები უკეთია და მე კიდე რაღაცა ისეთი კლეჩიც რო ეცალია, პერანგი მაცვია. კუბოკრო. ამიტომ, ნუ ეხლა ის დრო იყო, ეხლა 55 წელს დავიბადე, ეხლა ახალი დამთავრებული იყო ომი და мама ჩემის რეაბილიტაცია 55 წელს მოხდა, 56 წელს ჩამოვიდა. ამიტომ ის პერიოდი პოლიტპატიმრების შვილებს მაინც და მაინც არ წყალობდნენ დიდად, არც კომკავშირში და არც პიონერებში და არც სტავრობაში და არც არსად. და არც დიდი სურვილი ქონია თუ არა, მე ახლა ვერ გეტყვით, ახლა 6 წლის ასაკში ძნელი განსასაზღვრე, კომკავშირთან რო არანაირი სურვილი და კავშირი რო არ მქონია, ეგ ცნობილი ნათელია უკვე ახლა იმ ასაკში, მაგრამ და შეიძლება იმ ბავშვობას არ მახსოვს, ახლა 6 წლისას ნამდვილად ვერ ვიქნებოდი პროტესტანტი ამ თვალსაზრისით, მაგრამ ნუ ახლა თავისთავად ლევან ხაინდრავაშვილი მაინც და მაინც დიდი ენთუზიასტს არ წარმოადგენდა. ივლიანე ხუთოსანი იყო ამის კარგი გაგებით, ძალიან დღესაც ესეთია. მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი გამორჩეული ადამიანია თავის განათლებით, ცოდნით და ერუდიციით. ჭადრაკს თამაშობდა ძალიან მაგრად. ისე თამაშობდა, რომ ჩვენ ვისაც გვეგონა, რომ ჭადრაკის თამაში ვიცით, იქით სხვა ოთახში გადიოდა და იქიდან გვიგებდა ერთი ორ კაც ერთად რა. გოგა, ჩვენ როგორი იყავი? მე ვიყავი ძალიან ცელკი, ძალიან. რო გითხრათ, რომ რაღაცა თავს ვიკლავდი სწავლაზე, ესე არ იყო, თუმცა იყო საგნები, რომელიც ძალიან მიყვარდა და ძალიან კარგად ვიცოდი საგნები გარკვეული. ძალიან ადრე სპორტზე შევედი და რეალურად მთელი ჩემი ახალგაზრდობა სპორტთან იყო დაკავშირებული, პროფესიონალი სპორტსმენი ვიყავი. მაშინ არ ითვლებოდა, მაშინ პროფესია სპორტად არ ითვლებოდა, სპორტი პროფესიად არ ითვლებოდა, თუმცა ესე იყო, სადღაც მე-9 კლასიდან
უკვე საქართველოს ნაკრებში ვიყავი და სადღაც 18-19 წლამდე რეალურად დამოუკიდებელი ვიყავი ფინანსურადაც. მე რატომღაც ვარაუდობ, რომ შენ იქნებოდი ძალიან პოპულარული გოგოებში. ეს ვარაუდი მაქვს ეჭვი. Ჩემი მეუღლე უყურებს ალბათ. მე რა, მარიკა არ მიწყეს ამ კითხვისთვის. ხო და აი, როდის იყო ეს პირველი სიყვარული, რა ასაკში? აუ, ძალიან ადრე. საბავშვობაში. Ის გოგო ეხლაც მახსოვს და მახსოვს, რომ საბავშვობაში, რომელიც იყო ყოფილ საბჭოს ქუჩაზე, სადაც მე ვიყავი, იყო ძალიან, არ ვიცი იმ ხეს რა ქვია, მაგრამ ძალიან ლამაზი ფოთლები ჰქონდა და იმ ფოთლებში იმისი რა ქვია, ასანთის ღერებით ვამაგრებდით და ვაკეთებდით იმას გვირგვინებს. Da, ის გვირგვინი ვაჩუქე მახსოვს, მიუტანე გავაკეთე და მივეცი და მერე გავა ფიცნობიერე უკვე ასაკში რო ეთყობა რაღაცა მომწონდა ძალიან, მაშინ მომეწონა ეთყობა. Კარგი, და როდის იცნობდა, როდის ხვდები შენ ერთადერთ და ყველაზე მთავარ ადამიანს ხოლმე მარიკას? ყველაზე მნიშვნელოვან ადამიანს ჩემს ცხოვრებაში, ბუნებრივია ცოცხლებში გულისხმობ, იმიტომ ეხა მშობლები საერთოდ დგას, რომ არა ყველაზე მნიშვნელოვან ადამიანს, იმიტომ რომ თუ ისეთი ვარ, როგორიც ვარ და როგორიც ჩამოვყალიბდი, ამაში გადამწყვეტი როლი მარიკამ ითამაშა. ეს არის, მე ვარ 26 წლის და თემურ ბაბლუანის ფილმზე ვარ მისული კინოსახლში. ბეღურების გადაფრენა გაჭედილი იყო კინოსახლი და მე ჩემ მეგობართან ერთად ვიჯექი, მე ბილეთები მქონდა და შემოვიდა ორი აი გედივით გოგო. Ჩემი ცოლი და მანანა, მისი მეგობარი კალანდაძე, ძალიან ლამაზები იყვნენ ორივენი, მაგრამ მარიკა განსაკუთრებით და რო დავინახე, მივხვდი რომ ეხლა ეს გულგრილად ამ თემას მე ვერანაირად ვერაული გვერდს და დავპატიჟეთ და დაუთმეთ ადგილები და ნუ იქ გავიცანეთ ერთმანეთი და მერე დაიწყო და ძალიან სწრაფად განვითარდა, მინდა გითხრათ. Ანუ მომიყევი, როგორია მარიკა? მარიკა არის ძალიან მაგარი ვინმე. ჯერზე ძალიან ნიჭიერი ადამიანია, ძალიან პრინციპული ადამიანია. Და რაც დავარია, ძალიან ძლიერი ადამიანია, მე მაგის თვალზე ცრემლი არ მინახია. განსაკუთრებულ რთულ ვითარებაში არასოდეს არ გამოსულა წყობიდან, თუმცა სახში არაერთი ჩხრეკა ყოფილა ჩვენთან. უამრავი განსაკუთრებული ქალისთვის განსაცდელი ჩემი გაუთავებელი მოგზაურობები და ეხლა ნუ პრაქტიკულად საბჭოთა კავშირის დროს არ ყოფილა არც ერთი ცხელი წერტილი, სადაც მე გადასაღებად არ წასულიყავი, დაწყებული ყარაბახით, აზერბაიჯანით, ოში, ფერგანა, სადაც კი შესაძლებელი იყო მაშინ მოგზაურობა ჩვენთვის მარტივად, ყველგან ვიყავი, ესეთი პროფესია მქონდა და ბუნებრივია, ეს არისო ადვილი. არასოდეს არ მახსოვს მისგან წუწუნი, არასოდეს არ მახსოვს რაღაცა პრეტენზიები პირიქით. ყოველთვის გძნობდი იმ სიმტკიცეს, მე ბრუნდებოდი სახში, სადაც ყველაფერი იყო დალაგებული. განსაკუთრებული იყო, როდესაც დამაპატიმრეს, აი ყველამ მერე რომ გამოვედი, ყველამ მითხრა, რომ აი ჩემი კურთკა ჩაიცვა, ჩემ მანქანაზე დაჯდა და სადაც მე ვაკლდი, იმ ადგილებში მარიკა იყო ხოლმე. მე მახსოვს, ერთხელ იყო რა აქცია იყო სახლახანს და რაღაც გავიდა შენზე მორიგი. ხო, ნარკომანობა და რას არ მაბრალებდნენ, მაგრამ ერთ-ერთი ეს იყო, რომ და აი მაშინ მახსოვს მარიკას კომენტარი გავიდა, როდესაც ის მაშინ დამეგარა 7 ნოემბრის მერე დამაპატიმრეს, დილი წამეყვანეს. ჯერ მატარეს 4 საათი იქით აქეთ არიწოდნენ რა ეკნათ ჩემთვის. მერე ნარკოლოგიურში მიმიყვანეს, მე ხა თავიდანვე ეს გადაწყვეტილი მქონდა, ეს არ იყო პირველი შემთხვევა, არც პირველად დამაპატიმრეს, არც მეორედ. დამაკავეს უпростоრეთ, იმიტომ ამას პატიმრობას ვერ დავარქმევთ. გოგა, რა არის? და უარე განვაცხადე ყველანაირ ურთიერთობაზე, საერთოდ, იმიტომ რომ ის სისტემა ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელი იყო, არანაირ სამართალთან ამას კავშირი არ ქონდა, ეს იყვნენ ყაჩაღები და მე ყაჩაღებთან ურთიერთობა არ მინდო და ამის გამო იქ გამოიტანეს სხვა ვერაფერი ვერ შემითითხნეს, ნუ იქ იმის გამო რომ უარი ვთქვი ვთქვათ ანალიზების ჩაბარებაზე, რაც ჩემთვის ძალიან შეურაცხყოფელი და საერთოდ ძალიან უღირსი პროცედურა და მე
გამოაცხადეს. Მაგრამ ეს არის თემა, რომელიც ჩვენთან არანაირ კავშირში არ არის, მე უნდა დავსვას კითხვა. Რა ნარკომანიას გულ? Არა, ნუ კავშირში როგორ არ არის, მე ვარ იმ ეპოქის წარმომადგენელი, როდესაც წალეკა მსოფლიო ნარკომანია. Ეს არის 70-იანი წლები, ეს არის ჰიპების მოძრაობა, ეს არის ის დრო, როდესაც ბიტლები, როლინგები, LSD-ზე და სხვადასხვა ნარკოტიკებზე მღერიან და როდესაც კანაფი არის, ასე ვთქვათ, ყველა ახალგაზრდა და მე იმ დროის ეს არის ის დრო, როდესაც ნიაღვარი შემოვიდა საქართველოში ნარკომანია, ჩემს გარშემო მე სპორტმა გადამარჩინა, თორე არ არის გამორიცხული, რომ იმ გზას გავყოლოდი, ერთ სამი ძალიან ახლო მეგობარი მყავს, ამ უბედურებით გარდაცვლილია. Რა თქმა უნდა, შევეხე, ძალიან წარეთ, იმიტომ რომ ეს რთული პრობლემა ჩემ თვალწინ განვითარდა, შეეხო ძალიან ახლო შეგვეხო ყველა ჩვენთაგანს და დღემდე მძიმე პრობლემა რჩება ამ ქვეყანაში და რა თქმა უნდა, არ შეიძლება რომ ეს გოგა ერთია, როდესაც დაუშვათ შენ იცი, ეს შენ ხარ პოლიტიკურ ბრძოლაში ჩართული, მაგრამ მეორე ალბათ ძალიან ძნელია ოჯახისთვის, რომელმაც შეიძლება ყველაფერი ძალიან კარგად იცის, მაგრამ როდესაც შენ თავ ტელევიზორს და გაცხადე, რომ შენ ხარ რუსეთის აგენტი. Როდესაც ამას ისმენ შენი შვილები, ისმენენ შენი მეუღლე. ჩემთვის ტელევიზორი იმდენად მნიშვნელოვანი არ იყო, როგორც თქვათ, ერთი ეპიზოდი, როდესაც ჩემი გოგო, რომელიც მაშინ სწავლობდა მერვე თუ მეცხრე კლასში, მოდიოდა თავის კლასელებთან ერთად და ივერიის წინ დიდი ეკრანი იდგა ერთი და მეორე თავისუფლების მოედანზე და იმ ეკრანზე გადიოდა ეს კადრები ყოველ საათში ერთხელ. Და ის თავის კლასელებთან ერთად მოდიოდა და ხედავდა, რომ ეკრანზე მამამისის სურათია, მისი მამის მეგობრების სურათია, იმიტომ რომ ლევან ბერძენიშვილიც იყო და მარიამი ხა ბავშვობიდან იცნობდა, ვინ არიან ჩემი ძმის მეგობრები, ჩემი მეგობრები იყვნენ და ყველაზე დიდი დანაშაული, რომელიც შეიძლება ადამიანმა ჩაიდინოს, ეს არის სამშობლოს ღალატი. ამაზე უარესი არაფერი არ შეიძლება, რომ ადამიანს დაწამო. ეს არის სამშობლოს ღალატი, მაგრამ მე მაძლიერებდა ჩემი სამშობლოს ღალატში იყო დადანაშაულებული თავის დროზე და ბაბუა ჩემი სამშობლოს ღალატში გენეტიკური დადანაშაულებული და როდესაც შენ ცილს წამებენ ყველაზე მნიშვნელოვანში, შენთვის ყველაზე მნიშვნელოვანში, რისთვისაც მოწადინებული ხარ, რასაც ემსახურები, მინდა გითხრა, რომ ეს მაინც და მაინც დიდი განსაცდელი არ არის, ეს განსაცდელი არის შენიანებისთვის, აი შენ სწორი თქვი, ოჯახის წევრებისთვის. ამის მერე ვხედავდი, როგორ შეწყვიტეს ჩემთან ურთიერთობა ადამიანებმა, არ მესალმებოდნენ, გვერდზე იყურებოდნენ, რაღაცა ვერ მამჩნევდნენ. Ვერ გეტყვით, რომ ამან დამასუსტა პირიქით, ამან გამაძლიერა. გოგა, ბოლოს მინდა კითხო, 9 აპრილზე ამ დღეს ჩვენ ყვებით ადამიანების ისტორიებს, რომლებსაც აქვთ კავშირი ამ თარიღთან. არის თუ არა ეს შენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი კინოკადრები და კადრები ოპერატორის მიერ გადაღებული? ძალიან მნიშვნელოვანი კადრები, ეს ამ ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი კადრები. მინდა გითხრათ, რომ ეხლა ზედმეტი თავდაბლობის გარეშე, მე ეხლა თავდაბლობით არ მოვკვდები, ბევრი დიაგნოზი შეიძლება გარდავიცვალო, მაგრამ ამით არ გარდავიცვლები, მაგრამ მიუხედავად ამისა, მინდა გითხრათ, რომ ეს არ იყო მხოლოდ თქვათ ჩემი სურვილი, ეს იყო ესეთი, აი ეს მაშინ სურამდე არ შემიძლია რეზო გვარლიანი არ ვახსენო სამწუხაროდ, დღეს ჩვენთან ერთად აღარ არის, რომელიც ასევე იღებდა იმ ღამეს და ჩემზე უფრო სახიფათო ადგილას იდგა ყოფილ პიონერთა სასახლესთან და ზუსტად აი იმ პირველი დატაკება, აი ამ ეს კაცჭამეები რომ მოგვიახლოვდნენ, პირველად მას ის მოხდა იქა და ამიტომ კამერა წაართვეს და დაუმტრიეს და მისი კადრები არ შემორჩა. ნიკუშა ჩხეიძე იღებდა, ექიმი პროფესიით მოყვარული და ძალიან მნიშვნელოვანი კადრებია მისი იმ დღეს რვაში. Manamde su viğebdi, mara natkhovari kamerebit. Da is ert-erti patroni kameris, romlitats viğebdi, nu qelasvis nateli iqo, ukve ro im ghames egre martivat ar damtavdeba. Movida da mitkhra ro sakhipatoao ro chemi kamerao da gamomartva da sagamoa tsarmoidgine 8 aprilis, movedi moedanze da qelam shemomkheda da meunebian, e, goga kamera
Tu vei obține pe aia să-ți ai o patronă, o cameră. Am zis, Gevor, la paracopic, halchia, nu, acția, midis. Gavi, da, erti ormoci, cuti, da, modis, vigat, vici. Vigat, mașin, arvici, nu, bi. Igep, sul, ahal, Panasonic, huț, ai cuti, da. Sota, nisin, erti cu iristin, ak, ce am utanili, sa zorgareti, da, gera, aruh, Maria. Tamazlevs. Tam e uvneba, aha, camera arconia. Nu uitați că imi agram, ești sulahali, mașin zviri girda, da, hoici metkiro, ești șeileva, am fost. Șein magis dar din ugako. Da, ești ce am oprindat, da, am arcul la perma iertat gana piroba. Uam ravi halchi mehmare buda, romeli ce mzur su ganidga. Umete soba, arvici, mi nimic nu mi-a veru hedaudi. Lașavici, tabuka șuili, mi-a veru misi hmavicani. Gdznobdi, ros, ce mzgaršemu, ce mzur su ganidga, mi-a veru. Am dros, coila zemnișnă lovanie, rozurgi condes, gama grebul, imitor o igverhe da urahteba. Imitor orive toali, achit mușeops, erti toali, urebi vizirši, esiți profesionaluri ceva, ceulebrivi, mokvaruli, amas verga, achiteps, roierti toali, tigebde, da meure toali, tu curebde rahteba, ma grebeha. Ne same toali araga, crocan hedau de rahteba, amitom, pe vrea tu ikau, idam ochi de buli, imhal kizgan, da, tu dirom, etkit amar. Ru arda varde, arda vece, i kragat vigat arda meta ko sert moment chi chanski devat skadr shiro ai khalkhis masam tsamleka da ik mova kherkhe mere pegze dadgoma zemo tasula da ik zemodan gadavighe amitom es qelaferi ariqo ase vtkat marto imitom ro me varma egre moindoma gvertma ro es unda gadagebuliqo da ineba ro me gadamego da mez gadavighe goga zalen didi madloba Imistis rom moxvedit da zalen didi madloba imistis rom es kadrebi darcha sakartvelos istorias. Es qo Goga Khaindrava.